Ragahta ერთი დღით ადრე გახსნილ შადრევანში შემზარავი ტრაგედიის მიზეზი გამოძიების დასრულებამდე ცნობილია მხოლოდ ის, რომ გახსნამდე ობიექტი თავისი განათებებით აგვისტოდან სატესტო რეჟიმში მუშაობდა. Ექსპლუატაციაში მიღების შემდეგ გაცემულიყო ექსპერტიზის დადებითი დასკვნაც, რომლის მიხედვით შადრევანი უსაფრთხოების ყველა სტანდარტს აკმაყოფილებდა. Სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყებამდე მერიაში ორი ტენდერი ჩატარდა, ერთი სარეაბილიტაციო პროექტის მოსამზადებლად და მეორე პროექტით გათვალისწინებული სამუშაოების შესასრულებლად. Როგორც პროექტი ასევე ჩატარებული სამუშაოები მერის შესაბამისმა სამსახურმა საექსპერტო კომპანიის დასკვნის საფუძველზე ჩაიბარა. Ახლა ძიებამ უნდა დაადგინოს შესაბამებო და თუ არა შესრულებული სამუშაოები პროექტში გაწერილ პირობებს. Იყო თუ არა ყველა შესაძლო რისკი ადგილზე დაზღვეული და რატომ არ იმუშავა უსაფრთხოების სისტემა. Pakis Parkis teritoriaze arsebuli shadravnebisa da kaskadis reabilitatsiis saproekto dokumentatsiis shedgenis momsakhurebis sakhamtsipo shesqidvaze tenderi 2020 tslis 14 aprils gamotskhada. Shesqidvis savaraudo ghirebulebat 347000 lari ganisazura. Aghnishnul tenderši mkholod erti pretendenti LMC monatsileobda, romelit 344900 lars afiksirebda. Khelshekrulebas stored am kompaniastan gaformda. Rogorc kompaniis პროექტის არქიტექტორი ამბობს, მათ ევროპული სტანდარტების უსაფრთხოების დაცვის მაღალი ხარისხის პროექტი დადეს, რომელიც წყალში დენის გატარებას გამორიცხავდა. Მსგავს სიტუაციაში კი სპეციალური მოწყობილობით დენის ავტომატურ გათიშვას გულისხმობდა. Როგორ შესრულდა მათი პროექტი, ამბობს, რომ ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. უსაფრთხოების პროექტი განსაზღვრა EN სტანდარტი საერთოდ. ამ სტანდარტის შესაბამისად იყო პროექტი შედგენილი. Უსაფრთხოების დაცვის მექანიზმი გამოიწვევს ანალოგიურ მსგავს შემთხვევებს საერთო თავდაპირველად. Და თუ კი გადავიდოდა დენი წყალში, ესეთ დროს რა უნდა მომხდარიყო? Უკვე რა უნდა მომხდარიყო და გაიქცია სისტემა. Და ფაქტია, რომ მოცემულ შემთხვევაში არ გაითიშა სისტემა, ანუ რასთან შეიძლება გქონდეს საქმე? Ვერ გეტყვით ისეთ, ეს უკვე ექსპერტიზა უნდა ქართ. Თბილისის მერიამ უკვე გამარჯვებული პროექტის შესრულებაზე სხვა ტენდერი 2021 წლის 13 სექტემბერს გამოაცხადა. Შესყიდვის სავარაუდო ღირებულებად 13.452.206 ლარი განისაზღვრა. ტენდერში სამი პრეტენდენტი მონაწილეობდა: შეპესე Smart Solution-ი, Mamisoni და Green Service Plus-ი. Green Service Plus ყველაზე დაბალი ფასი 11.800.000 ლარი ჰქონდა დაფიქსირებული და ტენდერში აღნიშნულმა კომპანიამ გაიმარჯვა. Თუმცა ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ პროექტის ღირებულება 1.179.987 ლარით გაიზარდა. ხელშეკრულებაში ცვლილებების შეტანის შესახებ დოკუმენტში მითითებულია, რომ გაძვირება სამუშაოების მიმდინარეობისას გამოვლენილმა დამატებითი მოცულობის სამუშაოებმა გამოიწვია. Როგორც მერიაში განმარტეს, ამის უფლება ჰქონდათ, რადგან ყველა ხელშეკრულება ითვალისწინებს პროექტის ღირებულების 10%-იან ზრდას ან კლებას. Რამდენად იყო პროექტთან შესაბამისობაში Green Service Plus-ის მიერ შესრულებული სამუშაოები? Როგორც თბილისის მერის მოადგილემ განაცხადა, როგორი და რა რაოდენობის მასალა შედიოდა ობიექტზე, ამაზე ზედამხედველობას მუნიციპალური ლაბორატორია ახორციელებდა. Უკვე დასრულებული სამუშაოების ექსპერტიზა კი შენ ექსპერტმა ჩაატარა, რის შემდეგაც პროექტი ჩაიბარეს. Მერის მოადგილის განმარტებით პროექტი არაერთხელ შეამოწმეს და არანაირი პრობლემა მას არ ჰქონდა. Იყო გათვალისწინებული კონკრეტული რელი, რომელსაც უნდა ემუშავა ძაბვის ცვალებადობის დროს და ეს არის უკვე ახლა გამოძიების საგანი, თუ რატომ არ იმუშავა ამ კონკრეტულმა ხელსაწყომ. Რეალურად შადრევანი დასრულდა აგვისტოს ბოლოს, როდესაც თარიღდება ბოლო მიღება ჩაბარების აქტი. Იმის შემდგომ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი თანამშრომლები, ასევე კონტრაქტორის თანამშრომლები აქტიურად იყვნენ აუზში, ანუ აუზი იყო ჩართული, მიდიოდა სისტემის ტესტირება, მიდიოდა განათების სისტემის ტესტირება და პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი თანამშრომლები იყვნენ ჩართულ შადრევანში და არც ერთხელ არ დაფიქსირებულა შემთხვევა. Tehnicuri მიმართულების experts ვკითხეთ, რა საერთაშორისო რეგულაციებია გასათვალისწინებელი შადრევანის რეაბილიტაციისას. Როგორც ზურაბ გველესიანმა განმარტა, 2010 წლიდან მოქმედებს საერთაშორისო ელექტროტექნიკური კომისიის ტექნიკური რეგულაცია, რომლის მიხედვითაც შადრევანში მაღალი ძაბვა არ უნდა იყოს. მისი განმარტებით ზოგიერთმა ქვეყნებმა 12 ვოლტზე მეტი ძაბვის გამოყენება აუზებში აკრძალა. 36 ვოლტამდე ძაბვა ადამიანისთვის უსაფრთხოა.
და ეს რეგულაცია საფრთხეს პრაქტიკულად გამორიცხავს. Ექსპერტი გამთიშველის როლზე და ელექტროსადენების სპეციალურ გვირაბზეც საუბრობს. Უამრავი დაცვის საშუალება. Მე გეტყვით ახლა თქვენ, არის გაჟონვის სპეციალური გამთიშველი. Uzo se zahia rusului abreviatura ustroisva zaštitnova atključenja. Anu dacviti gatišvis moțkobileba, modi e se tkvat kartulat. Raz nisnav se, es nisnav se sro, is mudmiva ta kontrolevs, gažonvis dens, a es gamtišveli. Rogorski miahcevs ozdat miliamperes, rac ukoje, ozdati zevit ukoje sašičija, asi miliamperi ukoje, sasiktulova, gam ligeta ozdati, nu gadarčeba, ra. Vrot, veri funkcionirevs, skalši, aresi amo nebada, nu gamo. Varam, armidis madamde, es gatišams manamde. Tu isi ko daakenes da arimushava, არ ვიცი, ვინც მიიღო ეგ სამუშაო, ვიღაცამ ხოვნაში ამოწმა სტანდარტი ითვალისწინებს ელექტროსადენების, მაგას ქვია კანალიზაცია, ელექტროპროვოდეკ. Ხო და აი ესე თქვა ელექტროგამტარების კანალიზაციის წესები არსებობს, როგორ სად, როგორ იყოს გაყვანილი თავის გვირაბში. Компания Green Service Plus, რომელმაც ვაკის პარკის შადრევანის რეაბილიტაცია განახორციელა 2010 წლის 24 ივნისს არის რეგისტრირებული. Მესაკუთრეებად კობა ხარშილაძე, ლაშა ფურცვანიძე და ტარიელ კიკნაძე ფიქსირდებიან. Დირექტორი კი ლაშა ფურცვანიძეა. ლაშა ფურცვანიძე და კობა ხარშილაძე ფლობენ ასევე 2007 წელს დაფუძნებულ კომპანია Green Service-საც. Green Service Plus 81 მილიონ ლარზე მეტის 118 ტენდერი აქვს მოგებული. Კომპანიამ ჯამურად 267 ტენდერში მიიღო მონაწილეობა, საიდანაც 118 ტენდერი მოიგო. კომპანიას მიღებული აქვს გამარტივებული შესყიდვის წესით 44 ტენდერი. Მოგებულ ტენდერებს შორისაა ავლაბრის მეტროს მიმდებარედ მიმინოს და ერევნის სკვერის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელსაც Green Service Plus ახლაც ახორციელებს. Თავისუფლების მოედნის მიმდებარედ პუშკინის სკვერის ინფრასტრუქტურულ ნაწილსაც Green Service Plus ასრულებს. Აღნიშნულმა კომპანიამ შეასრულა მრგვალი ბაღის, სკუდიერის სკვერის და მარშალ გელოვანის სკვერის სარეაბილიტაციო სამუშაოებიც. Გაჩნდა შეკითხვა კომპანიამ, რომლის მფლობელებიც ლაშა ფურცხვანიძე და კობა ხარშილაძე 2013 წელს კორუფციის ბრალდებით დააკავეს. Როგორ მოახერხა კვლავ ნდობის მოპოვება და მრავალმილიონიან სახელმწიფო ტენდერებში ერთ-ერთი წამყვანი კომპანიის სტატუსის შენარჩუნება. Შესყიდვების სააგენტოში განმარტეს, რომ ყველა კომპანიას, რომელიც ჩავსიაში არაა შეყვანილი, შეუძლია სახელმწიფო ტენდერებში მონაწილეობა. Გამოძიება 2013 წელს ამტკიცებდა, რომ ძველი თბილისის რაიონის ყოფილმა გამგებელმა ლაშა ფურცხვანიძემ და მისმა მოადგილემ კობა ხარშილაძემ 2007 წლის 1 მაისს ნაცნობების მეშვეობით დააფუძნეს შეპესე Green Service, რომლის ფაქტობრივი მფლობელები და ხელმძღვანელებიც მისი დაფუძნების დღიდან იყვნენ თვითონ. გამოძიებისვე მტკიცებით ძველი თბილისის გამგეობის სატენდერო კომისიის წევრები ფურცხვანიძე და ხარშილაძე ტენდერს აცხადებდნენ სწორედ მათი დავალებითა და მათ მიერვე შედგენილი ხარშ თაღრიცხვებით შეპესე Green Service ინტერესთა კონფლიქტის ვითარებაში მონაწილეობას იღებდა და იმარჯვებდა ძველი თბილისის გამგეობის მიერ გამწონებით სამუშაოებზე გამოცხადებულ სახელმწიფო შესყიდვებში. ვაკის პარკში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ ახლა გამოძიება უნდა დაადგინოს, იყო თუ არა პროექტის შესაბამისობაში უსაფრთხოების ნორმებთან. Რამდენად შეესრულა სამუშაოების მწარმოებელმა კომპანიამ პროექტში გათვალისწინებული პირობები და რის საფუძველზე გასცა საექსპერტო კომისიამ დადებითი დასკვნა.